გოგათივის სპონსორია tredi.com, პირველი ქართული სოციალური ქსელი. მოგესალმებით გოგათივისე. წლებია ის მსოფლიოს ყველაზე პოპულარული პიანისტების სიაშია. როგორც ირკვევა, 36 წლის ხატია ბუნიათიშვილი ერთ-ერთი ყველაზე მდიდარი პიანისტიც არის. Forbes-ის 2024 წლის 3 თებერვლის მონაცემებით მისი ქონება $3.5 მილიონს შეადგენს. ხატიას კარიერის შესახებ არაერთი სტატია გამოქვეყნებულა. შეგახსენებთ, რომ ის სულ რაღაც 6 წლის იყო პირველი კონცერტი, რომ გამართა თბილისის კამერულ ორკესტრთან ერთად, ხოლო საერთაშორისო საგასტროლო კარიერა 10 წლის ასაკში დაიწყო. ახახას ერთ-ერთ გერმანულ ჟურნალში ხატიას ინტერვიუ გამოქვეყნდა, რომელშიც პიანისტი დედობაზე, პოლიტიკასა და კარიერაზე საუბრობს. ის ამბობს, რომ პარიზი კვლავ რჩება მის ცხოვრებაში და ყოველთვის ასე იქნება. პიანისტის შვილი შარლოტა გასული წლის მაისში დაიბადა. დიახ, მე ახლა დედა ვარ. ბავშვთან ერთად ყველაფერი განსხვავებულია. დღეს ყველაფერი შარლოტას საჭიროებებზე ამორგებული. მე ფემინისტი ვარ. რაღაცის გაკეთება რომ მინდა ვაკეთებ, მაგრამ არა ჩემი ქალიშვილის ყურადღების ფასად. ის ყოველთვის ყურადღების ცენტრშია. მშობიარობის შემდეგ მე ისევ მართავ კონცერტებს. დღეისათვის სულ ეს იყო, მოიწონეთ და გააზიარეთ ვიდეო.